სინამდვილეში ვარდების რევოლუცია იყო მოვლენა, რომელმაც არ შემდგარი სახელმწიფოსგან ჩამოაყალიბა ნამდვილი თანამედროვე სახელმწიფოს კონტურების მქონე საქართველო. იდეაში უამრავი მიმართულებით მოხდა გარღვევა. უამრავი მიმართულებით. ეხლა ორი სიტყვით მისაუბრია შენთან, ხო? და მარიშკას გაინტერესებთ ხოლმე ეს 90-იანი წლები, რა გამოვიარეთ და საიდან მოვედით აქამდე. სინამდვილეში საქართველო იყო აი ბანდიტური რაღაცა წარმონაქმნი. ეს არ იყო სახელმწიფო. არ მუშაობდა არც ერთი სახელმწიფო სტრუქტურა, არ მუშაობდა პოლიცია, არ მუშაობდა სასამართლო, საზღვარი, გადასახადები არ იკრიფებოდა. ამას წინებზე რო ვიხსენებდით პრიმიტიულ რაღაცეებს, მაგალითად, წითელ შუქ ნიშანზე მანქანები უბრალოდ არ ჩერდებოდნენ. ხვედი უბრალოდ არ არსებობდა. თქვენ ვერ იპოვით თითქმის ვერც ერთ ქართულ ოჯახს, რომელიც ან თვითონ არ იყო დანაყაჩაღები და განაქურდი ამ პერიოდში, ან ვინმე მისი ახლობელი. ეს იყო აი ჩვეულებრივი კრიმინალური რაღაც შემოფარგლული, სრულიად მოშლილი ბანდიტური რაღაცა წარმონაქმნი. აი აქედან შეიქმნა ძალიან სწრაფი ტემპებით, უცებ, ძალიან ჩქარა ნამდვილი სახელმწიფოს მაგვარი საქართველო. ამიტომ იყო ძალიან მაგარი. ეგ იყო უდიდესი გარღვევა. თქვენ არ გესმით, იმიტომ რომ თქვენ არ არსებობდით მაგ დროს ბავშვებო და სინამდვილეში სრულიად წარმოუდგენელი იყო მაგ საქართველოში ცხოვრება, ელემენტარულად ის რომ ეხლა ვითომ ყბა დაღებულია, შუქი არ იყო. აი უბრალოდ არ იყო. წყალი არ იყო, გაზი არ იყო, ქუჩაში საღამოს გასვლა წარმოადგენდა, რა ვიცი, ჯუნგლებში გასვლას. ადამიანებს აყაჩაღებდნენ, მანქანას ეზოში, ქუჩაში გარეთ ვერ ტოვებდი, იმიტომ რომ უბრალოდ მანქანას წაიყვანდნენ. აი ასეთი საქართველო ჩაიბარა ვარდების რევოლუციამ, რომელმაც ეს ყველაფერი ძალიან სწრაფი ტემპით შეცვალა. თუმცა ეგ არ ნიშნავს, რომ ყველას მოსწონს ეგ შედეგი და ყველა ბედნიერია ამით. ერთი მხრივ ხო ასე უნდა იყოს. ხო ასე უნდა იყოს ერთი მხრივ. მაგრამ რატომ არ არის ასე? ეხლა პოლიტიკოსები მიჩვეული არიან, რომ იტყვიან, რომ აი და თითქოს ეს მოცემულობა ასე უნდა ყოფილიყო. მაშინ ბუნებრივად ისმის ერთი ლოგიკური კითხვა. 90-იან წლებში ჩვენ მონღოლები შემოგვესიდნენ, როგორ ფიქრობთ, ისინი გვაყაჩაღებდნენ, ისინი გვართმევდნენ მანქანებს, ქურთუკებს ქუჩაში, სამკაულებს ქალებს, ისინი იპარავდნენ ნივთებს, თუ ვინ იყვნენ? ჩვენ ვიყავით ეს, ქართველები. არც მონღოლები შემოგვსევიან ჩინგისხანის დამატობით და არც, რა ვიცი, ყიფჭაყები. ჩვენ ვიყავით. საქართველოში არანორმალური კრიმინალის დონე იყო 90-იანებში. ამას ვაკეთებდით ჩვენ. ჩვენი ნათესავები იქნებოდნენ, ჩვენი მეგობრები, ჩვენი მეზობლები, ჩვენი უბნელები, ჩვენი თანაქალაქელები, თანასოფლელები, უცხო აქ არავინ არ იყო. და კრიმინალის დონით საქართველო 90-იანი წლების, აი ვარდების რევოლუციამდე პერიოდში. აი, ჯერ ერთი არავინ არ ითვლიდა რამდენი ხდებოდა. დათვლაცას აზრი არ ქონდა, მაგრამ მერწმუნეთ ნამდვილად იყო მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე. აი უბრალოდ ვერ იპოვით თქვენ ოჯახს დღეს საქართველოში, ვინც იმ ეპოქაში რაიმე სახის კრიმინალური ზარალი არ მიუღია. პოლიციას არ ქონდა ელემენტარული ხელფასი. და ნაცვლად იმისა, რომ კრიმინალებისთვის ედევნა ქუჩაში, დაძდებდა მოქალაქეებს, ქუჩაში აჩერებდა, ძარცვავდა და ამით ცხოვრობდა. ეს პოლიციელები ჩვენი საზოგადოების ნაწილი არიან დღესაც. აი დღესაც. ის კრიმინალები და ბანდიტებიც კი არ გამქრალან სადმე, კი არ გადასახლებულან ხალხო. აქ ცხოვრობენ ამ საზოგადოებაში დღესაც. აი სიტყვაზე ვინც დედაშენი დააყაჩაღა, დაუშვათ სიტყვაზე 2002 წელს, ის ადამიანი ალბათ აქ არის სადმე. აბა სად წავიდოდა? 90% დანაშაულის იმ პერიოდში არ გახსნილა. არ გახსნილა. სახელმწიფოში ვინც მუშაობდნენ, აი მაგალითად მინისტრები რო იყვნენ, ქონდათ მამი, როგორ გითხრა, აი დაახლოებით 200 ლარი ხელფასი. 200 ლარი, აი 200 ლარი ხელფასი, მაგრამ ცხოვრობდნენ როგორც ჩვეულებრივი მულტიმილიონერები. აი ასეთი სახელმწიფო ჩაიბარა ვარდების რევოლუციამ და დატოვა ის, რაც გახსოვთ. რაც იცით დღეს, აი რასაც ხედავთ. ეს ყველაფერი მოდის ვარდების რევოლუციიდან. აბა ამათ არაფერი არ გაუკეთებიათ საერთოდ. დიდი ალბათობით ესენი წარმოადგენენ იმ 90-იან წლებში რაც გითხარით ბანდიტებს, ყაჩაღებს, კორუმპირებულებს, აი მაგათ იდეურ შთამომავლებს. უბრალოდ ეხლა უფრო მეტად და დახვეწილად შოულობენ ფულს. ამიტომ როცა ვარდების რევოლუციაზე ვსაუბრობთ, აქ ტრაგიკული რა არის? ტრაგიკული ის არის, როგორც გითხარით, რომ სინამდვილეში საუკეთესო წლები ქართულ 200 წლის მანძილზე ნახდათ გადაჭარბების გარეშე, ახლა ვინც არ უნდა გამოხდეს და და დამიმტყობს მტკიცება რაღაც, რა ვიცი, 1815-ში იყო უკეთესი, არ ვიცი რა, ბოდვა ყველაფრის შეიძლება, მაგრამ სინამდვილეში ასეთი სწრაფი პროგრესი და სწორი მიმართულებით საქართველოს არ ქონია დანამდვილებით, რავი, ასეული წლების მანძილზე. რომ ქონოდა, სხვაგან იქნებოდა უკვე ამ დროს. და ამას ეძახიან დღეს თან, აი თქვენ რა გესმით ყველაზე უფრო რა გესმით, მე რატომ მინდა რომ ეს აგიხსნათ გულწრფელად. რა გესმით მუდმივად? აი მუდმივად გესმით რომ რაღაცა უბედურება იქ 9 წელი რაღაც სააკაშვილი რაღაცა, აი აბსოლუტური ტყუილია. აი აბსოლუტური ტყუილი. უბრალოდ არის ხოლმე მომენტები, როცა ასეთ მწარე ტყუილს, ნუ აქვს ძალა. ძალა აქვს პროპაგანდის გამო და აი ამ მუდმივი გამეორების გამო, აი შენ იმიტომ რომ ზუსტად მართლა არაფერი არ იცი სინამდვილეში. ყურმოყვით რაღაცეები გაგიგია და რაც კითხვები გაქვს, არასდროს ამაზე შენთვის პასუხები არავის არ გაუცია, ხო? როცა გექნება თანაბრად პასუხებიც და კრიტიკაც და ბრალდებაც, შენ თვითონ გეყოფა უნარი, რომ გადაწყვიტო რა იყო სინამდვილეში და როგორ იყო. უბრალოდ ეხლა მართლა ამოვიდა ყრილში ეხლა ამდენი წლის განმავლობაში ასე ბოდვა მთელი წლის განმავლობაში. ამიტომ ვარდების რევოლუცია იყო ყველაზე დიდი მონაპოვარი ბოლო წლების განმავლობაში, ყველაზე დიდი შედეგებით, ყველაზე წარმატებული და ეხლა რო ამბობენ, აი ხო იცით, აი ეხლა ხო გსმენიათ რომ აი რაღაც კომისია რო გააკეთეს და ასამართლებენ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის რეჟიმს, ესე ვთქვათ. გაუკვირდით, აი რამხელა უსინდისო ტყუილია და რამხელა უსინდისო ტყუილს როგორც ასეთი ვატარებთ თანამედროვე ხალხი. რას გულისხმობენ? ანუ ამბობენ, რომ აი ჩვენი ისტორიის აი ამ რაღაც ეტაპზე სიტყვაზე სააკაშვილის ხელისუფლება იყო რეჟიმი, როგორც ნაცისტურიო, აი ესე ამბობენ და ისინი უნდა გასამართლდეს და მათ უნდა აეკრძალოთ სამუდამოდ რამე პოლიტიკური საქმიანობა და ყველა ციხეში უნდა ჩაშლეს. ბავშვებო, აი როცა ამას ამბობენ, უნდა დაუკვირდეთ, დაუფიქრდეთ ერთ რაღაცას. ყველა ხელისუფლებას ჰყავს თავისი ლიდერი, როგორც სააკაშვილი ჩვენს ხელისუფლებას, როგორც ამათ ივანიშვილი. მანამდე იყო შევარდნაძე, რაღაც მოკლე პერიოდით გამსახურდია, იყო ვინმე ეგეთი გუმბარიძე მანამდე პატიაშვილი, ფშავანაძე და ასე შეგვიძლია ჩავყვეთ, რა ვიცი, კანდიდ ჩარკვიანი და ასე შემდეგ. რომელი ერთი შეიძლება მოიყვანო ახლოს სინამდვილეში სააკაშვილის ხელისუფლებასთან? რომელი ერთი? თუ ზვიადის უკან ავიღებთ, ცალსახად, აი რამდენად, ასე ვთქვათ, ბევრიც არ უნდა იმუშავა, საოკუპაციო რეჟიმი იყო, საქართველოსიც კი არ იყო, რუსების დანიშნული ხელისუფლება იყო. და ოდესმე სადმე ასფალტი თუ დააგეს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ისინი რომელიმე ქართულ ყველაზე ცუდ ქართულ ხელისუფლებასაც ჯობიან. არ ნიშნავს ამას, იმიტომ რომ დამპყრობელის მიერ დანიშნული კომუნისტები იყვნენ. მერე შევარდნაძის პერიოდს კი აღვწე სამწუხაროდ, ედუარდ შევარდნაძეს შეიძლება ბევრად მეტი უნდოდა, მაგრამ რაც გამოუვიდა ის იყო ესე კატასტროფა, ეს არ იყო სახელმწიფო ბანდიტიზმი და წეწვა-გლეჩვა და დღეს კი ხედავთ როგორ საზოგადოებაში ვცხოვრობთ და როგორ ქვეყანაში. თუ ობიექტურად ვინმე შეხედავს, აი გარედან მყურებელმა თუ კეთილსინდისიერად შეხედა, აღმოაჩენს, რომ ეს ხალხი, ვინც დღეს ჩვენს ხელისუფლებას რეჟიმს ეძახის, სინამდვილეში ამას უწოდებს იმ ხელისუფლებას, რომელიც ყველას ჯობია ბოლო 200 წლის მანძილზე, ცალსახად. იმიტომ რომ მანამდე, როგორც გითხარი, დიდხანს რუსების ჯერ რუსების იმპერატორის ცარის მიერ დანიშნული გუბერნატორები მართავდნენ ქვეყანას, მერე კომუნისტების ხელისუფლება და ეხლა მაინც და მაინც ვინმე თუ მეტყვის, რომ არ იქა ნოე ჟორდანიას ხელისუფლება ჯობდაო, დიდი ბოდიში. აი ასეთ, როგორც არის ეს დამკვიდრებული ტერმინი, ტყუილში გვაცხოვრებენ. ამიტომ ცალსახად კიდევ ერთხელ შემიძლია პატიოსნად გითხრათ, რომ ეს ხელისუფლება, მიშას ხელისუფლება იყო ყველაზე ეფექტური, კეთილსინდისიერი, საქმეზე ორიენტირებული და ყველაზე ქართული ხელისუფლება, რაც კი შეიძლება ვიპოვოთ უახლოეს ისტორიაში. მაშინ კითხვას დაგისვამ. დასვი. რატო არის მაშინ ისე, რომ ხალხში ბევრად უფრო დამაკრინებელია იყო ნაცი, ვიდრე ქოცი, მიუხედავად ყველაფრისა და შენი აზრით რა იყო ის მინუსები ნაციონალური მოძრაობის, რამაც აი ამ ხელა ანტიპათია გამოიწვია საზოგადოებაში? ორი სხვადასხვა კითხვაა, მარიშკა. გავყოთ? გავყოთ. რომელი ჯერ? პირველი კითხვა იყოს ჯერ. მე საერთოდ არ ვხრივ, რომ დამაკნინებელია, მე მეამაყება. პირადად მე მეამაყება ის, რომ ნაცად აღვიქვამ თავს ნაციონალად, ვისთვის როგორ არ ვიცი, მე მეამაყება. საერთოდ არ წარმომიდგენია ვინმეს საქართველოში როგორ შეიძლება ქოცობა ეამაყებოდეს. აი სუბიექტური აღთქმის საკითხია. ემატება არა, ბევრად უფრო დამაკნინებელია იყო. ხო და დამაკნინებელი ვიდრე ქოცი, მასობრივად ეგრე იყო. დამაკნინებელი როგორ შეიძლება იყოს, ხო ვამბობ, ანუ ობიექტურად ესე არ არის, ჩემთვის საამაყოა. ეხლა რაც შენ რასაც გრძნობ იმასთან დაკავშირებით თუ აკითხავ რა, ჩემი შეხედულება. საერთოდ შეუძლებელია რომელიმე პარტიის მხარდამჭერი იყო ან რომელიმე ხელისუფლების მომხრე იყო და ეს ავტომატურად ნიშნავდეს რაიმე სახით დამაკნინებლობას საზოგადოებაში. ეს თავისთავადი უბედურებაა, აი, ჩვეულებრივი უბედურებაა. ამას აქვს მხოლოდ ერთადერთი ახსნა, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვცხოვრობთ მძიმე დიქტატურის პირობებში, ძალიან მძიმე დიქტატურის პირობებში, სადაც ადამიანების სხვა პოლიტიკური შეხედულება ავტომატურად ნიშნავს დამაკნინებელს. აი, წინ წარმოიდგინე უბრალოდ ჰოლანდიაში ვიღაცა არის, ან მაგალითად სიტყვაზე მერკელის ხელისუფლება თითქმის 20 წელი იყო გერმანიაში. აი 20 წელი ვინც ოპოზიციაში იყო, ის დამაკნინებელი უნდა ყოფილიყო. ხო? აი საერთოდ ეს სიტყვა იქ მოსატანიც არ არის. ამიტომ აქ ერთადერთი ახსნა ამ მდგომარეობის არის ის, რომ ეს არის დიქტატურული პროპაგანდის შედეგი, სადაც სერიოზული ძალით ახდენენ მოწინააღმდეგების დეჰუმანიზაციას. მათთვის საკმარისი არ არის დიქტატორული რეჟიმისთვის საკმარისი არ არის, რომ უბრალოდ ვიღაცა არის მოწინააღმდეგე. რადგან მოწინააღმდეგეა რეჟიმის, ის უნდა იყოს ყველაზე ცუდი, ყველაზე ბოროტი, ბავშვებს უნდა ჭამდეს, უნდა იყოს უსინდისო, უსამშობლო, უნამოსო და ამას აკეთებენ წლების განმავლობაში. ქართულ საზოგადოებას არ ეყო ძალა, რომ ამას წინ აღდგომოდა. არ ეყო. ეს ყველაფერი ჩანდა პირველი დღეებიდან, როცა ესენი მოვიდნენ ხელისუფლებაში. რა იყო დაიღალე მით რაღაცა? ხო. არ ეყო ძალა, რომ ეს ამას წინ აღდგომოდა და აი აქედან მომდინარეობს ეს შენი კითხვაც. წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ არ უნდა ჩდებოდეს ესეთი შეკითხვა. რადგან გაქვს, ესე იგი იგრძნობა, ხო? შენი თვალით, შენი დაკვირვებით ესეთი რამე იგრძნობა, რომ ნაცობა არის დამაკნინებელი ვიდრე ქოცობა. დიქტატურის, ჩვეულებრივი დიქტატურის შედეგია. აი მაგალითად რო იყვნენ, აი ესეთი რო იყოს გადანაწილებული, ესე რო იყოს გადანაწილებული ხელისუფლებაში რო იყოს აღა-მახმადხანი და ოპოზიციაში უბრალოდ ქართული გლეხობა. აი ქართული გლეხობა იქნებოდა დამამცირებელი და დამაკნინებელი. აი საშინლად რატო უნდა იყოს განწყობილი? აი საქართველოში ყველაზე კაი ხელისუფლების მიმართ, რომელმაც კორუფცია დაამარცხა, რომელმაც კრიმინალი დაამარცხა, რომელმაც ელემენტარული გზა და შუქის უზრუნველყოფა შეძლო ქვეყანაში. მხოლოდ აი წყებაა ჩამონათვალი. უნივერსიტეტებში ბავშვები ვერ აბარებდნენ კორუფციის გარეშე, სამსახურში ადამიანი ვერ მოეწყობოდა თუ ფულს არ გადაიხდიდა. საშინელი კრიმინალი იყო. ამის დამთავრება, როგორ შეიძლება ადამიანები, ვინც ეს დაამთავრა, ის ხალხი აქციოს, როგორ თქვი, რაღაც საშინელი დამოკიდებულების ობიექტად. როგორ საყი აზრის საწინააღმდეგო მოვლენაა. საყი აზრის საწინააღმდეგო მოვლენაა. ამას ხელი შეუწყო ამ პროპაგანდას ეხლა მე არ ვამბობ, რომ ესე არ არის. ობიექტური მიზეზები ამის პროპაგანდის გარდა და დიქტატურის გარდა სხვა არ არსებობს. აი უბრალოდ არ არსებობს. ჩვენც 2012 წელს რო ხელისუფლებაში მოსულიყო ქართული პატრიოტული, მაგრამ ნაციონალებისგან სრულად განსხვავებული ძალა, სიტყვაზე, სრულად სხვა ფუნდამენტურად სხვა შეხედულებების მქონე. აი ესეთი კითხვები არ დაიბადებოდა შენ როგორც თქვი. ხელისუფლებებს ადამიანები ირჩევენ და 2012-ში ეგ მოხდა, ირჩევენ რომელი უფრო მოსწონ და რომელი უფრო არ მოსწონთ. აბსოლუტური ტყუილია. აი სრული ტყუილია ვინც დღეს გეტყვის, რომ ვიღაცეებმა 2012-ში რაღაცა მოიპოვეს. არა, უბრალო არჩევნები ჩატარდა რიგითი. მორიგი არჩევნები, რომელიც ტარდება ყველგან, მეტ-ნაკლებად დემოკრატიასთან მიახლოებულ საზოგადოებაში და ჩვენ წავაგეთ რაღაც რამოდენიმე პროცენტი და მოიგეს ამათმა. რამე სადმე ომის ნიშნები შეატყვე, რომ ბიძინა სადმე შემოგვივარდა ლაშქრით ცხენზე ამხედრებული და ჩვენ დაგვამარცხა თუ რა? უბრალოდ არჩევნები წავაგეთ და ეს აბსოლუტურად არაფერ შუაში არაა, ეხლა რა რიტორიკაც აქვთ იმასთან. აი დღეს ომი აქვთ გამოცხადებული საქართველოს წინააღმდეგ, ქართული საზოგადოების წინააღმდეგ. ამათ ბოდიშს ვიხდით თქვენთან ბავშვებო, მაგრამ აი მაპატიეთ ამ სიტყვით, თქვენს გირეცხავენ. რა ვინ რა დაამარცხეს, რა რეჟიმი დაამარცხეს, ჩვენ ბიულეტინებით მივიდნენ არჩევნებში მეტი ამოდგა მაგათი მხარდამჭერი და უბრალოდ არჩევნები მოიგეს. და რატომ მოიგეს? იმიტომ რომ საზოგადოების მნიშვნელოვანმა ნაწილმა მაშინ გადაწყვიტა, რომ ისინი უკეთესები იქნებოდნენ. ეგეც ნორმალურია, მაგრამ ბევრი რაღაცა, აი მაგასაც შევეცდები აგეხსნა, რომ ბევრი რაღაცა, რომელიც კეთდებოდა, ის იყო თავისთავად მტკივნეული რა ეხლა როცა ვამბობ, აი არ მინდა ესე პოლიტიკოსები გაურბიან სიმართლის თქმას. აი სიმართლის თქმას გაურბიან. რანაირად უნდა შეენარჩუნებინა სააკაშვილის ხელისუფლება დიდხანს, აი რაც შეინარჩუნა იმაზე მეტხანს და არ წაეგო პატიოსან არჩევნებში, თუ ყველაფერს,. რითაც ასეულობით ათასი ჩვენი მოქალაქე კორუფციიდან დაწყებული, რავი, ჩაწყობებით დამთავრებული, ამ ყველაფრით სარგებელს ნახულობდა. ეს სარგებელი ხო წაერთვა ამ ხალხს. აი ხო წაერთვა. და რას იზამდნენ ისინი? ტაძარს დაგვეკრავდნენ, ბედნიერება რა კარგია, მეკრთამე რას ვის მისცემდა ხმას ჩვენ თუ მათ. ამიტომ ეს ბუნებრივი ესეთი წყერაც იყო და ამავდროულად მარტო ისინი კი არ იყვნენ კაცო. უამრავი კეთილსინდისიერი ადამიანიც ფიქრობდა, რომ უკეთესი უნდა ქონოდა ცხოვრება. აი ჩვეულებრივი მოვლენაა. ესენი კარგები რაღაცა გააკეთეს, მოდი ახლა უფრო კარგს გააკეთებს ვიღაცა. აი ესეთი პრიმიტიული გადაწყვეტილებაა, ყველა არჩევნები რამე, არც ერთი არჩევნები, როგორც ასეთი ხელისუფლების მორიგი არჩევნები, არც ერთ ნორმალურ საზოგადოებაში არ წარმოადგენს რამე რევოლუციურ გამარჯვებას და მტრის დამარცხების რაიმე საშუალებას. არჩევნებია, როცა ხან ერთი იგებს, ხან მეორე იგებს. ეხლა რო ბოდავენ ესენი, რომ თითქოს ვიღაცაზე გაიმარჯვეს. ვინ ჩემმა ფეხებმა ვიზე გაიმარჯვა? აი თითქოს ისე გამოყავთ, რომ ჩვენ ესე რაღაც მართლა იმა ცხენზე ამხედრებულმა ბიძინამ დაგვამარცხა. კაი, კაი ძმა ხარ რა. ხალხმა გადაწყვიტა, ხალხის მნიშვნელოვანი ნაწილი მოატყუა ამ ქორსატყვილად. ნუ მოატყუა უბრალოდ, არა უშავს, ჩვენზე უფრო დიდი ხნის დემოკრატიული კულტურა რო აქვთ და ტრადიცია, ისეთ საზოგადოებაში მუშაობს პოპულიზმი. ჩანს ეგ ყველგან, ბევრგან მუშაობს და ეს ნორმალურია დემოკრატიისთვის, ნორმალურია ყველა საზოგადოებისთვის. ბევრიც შეცდა, და ნუ ეხლა თუ სააკაშვილი რაღაცას სიტყვაზე აგურს დებდა, იფიქრეს, რომ ეხლა ამას შეუძლია უფრო დიდი აგურის დადება ჩვენ კეთილდღეობისთვის. აი ეს იყო. რაც შეეხება მინუსებს. აი ძალიან თავხედურად ვიტყვი, რომ მე არ ვიცი რა მინუსებზეა ლაპარაკი. აი არ ვიცი. უნდა მობრძანდეს ნებისმიერი. ეხლა ძალიან რთულია. აი უნდა გადაიტანო შენი ჩათვლით ყველა კეთილსინდისიერი ადამიანი, ვინც მინუსებს ეძებს, გადაიტანო იქ ჩვენს ადგილზე და ჩვენს ეპოქაში და გაეკეთებინათ უკეთესად. ნებისმიერი. ამაში ცოდავენ უპირველეს ყოვლისა ჩვენები, აი თქვენ საიდან, აი ხო ვისაუბრია, საიდან მახსოვს, აი რაციონალური გონება ამბობს, რომ აი ნაცებიც ხო ამბობენ, რომ ბევრი შეცდომა იყო დაშვებული. ვინ ამბობს? ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, ვინ ამბობს მაგას? მე მაგას არ ვამბობ. მე ვამბობ მტკიცედ მისჯერა, რომ სხვანაირად არაფერი არსად არ გამოვიდოდა. ის გზა რაც ჩვენ გამოვიარეთ, იმას ვერ გამოვივლიდით, რომ ასეთი თავზე ხელაღებული, თავდადებული გზა არ გაგვევლო. რომ ვიღაცა რო ბლუყუნებს ეხლა, რომ ვიღაცა რომელიღაც ნაცი დღეს რო იტყვის, აი ერთი სახელი და გვარი დამისახელე, ერთი. აი ეგრეთ წოდებული ნაციონალისტ, რომელიც დღეს ამბობს, რომ მინუსები იყო, რაღაც შეცდომები იყო და მაშინ სად იყო? სად ბრძანდებოდა მაშინ? შემთხვევით მეცხრე ეშელონში ხო არა? კარგად რო გესმოდეთ ბავშვებო, სინამდვილეში რაც ჩვენ გავაკეთეთ, იყო ურთულესი გასაკეთებელი. აი ძალიან რთული გასაკეთებელი. ყველა უბანზე სადაც მე ვიმუშავე, რა მიმართულებითაც და თქვენ გონიათ რამეში ლატარიაში მოვიგე ან ვიღაცა მაჩუქა ეგ მიმართულება? არა. არც იყვნენ სხვები, ვინც ხელს მოკიდება ხალხო. არც იყვნენ. აი რომელი იცით რო საუბრობენ, აი დავაკონკრეტოთ, სახელ და გვარებზე შემიძლია გესაუბრო. დღეს რო ამბობს რომ ვინმე, აი რომელიღაც ნაციონალი რო იტყვის რომ დღეს აქ შეცდომა იყო დაშვებული და რაღაცა უკეთესი ექნათ, მობრძანებულიყო და გაეკეთებინა.